აქტუალურ თემაში დღეს ჩვენ შეკითხვებს საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი არჩილ თალაკვაძე უპასუხებს, ასევე დისკუსიაში მონაწილეობდნენ და სტუმარს შეკითხვებს დაუსვამენ პირველი არხის ჟურნალისტი გიორგი ცხვითავა, ახალი და მიმდინარე ამბების ბლოკის დირექტორი და საერთაშორისო მიმომხილველი გიორგი გვიმრაძე და პირველი არხის ანალიტიკოსი რეზი ქოიავა. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითხრეთ დრო და ხართ ჩვენთან სტუდიაში. ბატონო არჩილ, თქვენ როგორც უმრავლესობისა და ნდობის ჯგუფის წევრი და ამავდროულად შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი მინისტრის ყოფილი მოადგილე, რომელსაც რა თქმა უნდა გაქვთ კომუნიკაცია შესაბამის უწყებებთან, წირი იყო ინფორმაცია ის, რაც დღეს გავრცელდა, ამაზე ოდნავ მოგვიანებით კიდევ ვისაუბრებთ. მაინტერესებს თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ და რა შეგიძლიათ რომ გაგვიზიაროთ. საღამოშვიდობის მაკა, მივესალმები საზოგადოებას, დღეს ნამდვილად რთული დღე იყო და რაც მთავარია დღეს კიდევ ერთხელ გამოჩნდა თუ რა რთული პროფესიაა, იყო სამართალდამცველი, იყო პოლიციელი. მნიშვნელოვანია პირადად ჩემთვის და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ადამიანისთვის, ვინც თვალს ადევნებდა დღევანდელ მოვლენებს, რომ ჩვენმა სამსახურებმა, სახელმწიფომ და იმ ადამიანებმა, რომლებიც დღეს საზოგადოების უსაფრთხოების სადარაჯოზე იდგნენ, შეძლეს რომ მოსახლეობის უსაფრთხოება დაეცვათ. შეძლეს ისე, რომ არც ერთ ადამიანს, არც ერთ მოქალაქეს, არც ერთ მოსახლეს არანაირი საფრთხე არ დამუქრებია და რაც მთავარია, დღევანდელი ოპერაციის ორივე მიზანი წარმატებით იქნა მიღწეული. პირველი, ეს იყო შეიარაღებული დაჯგუფების და ამ საფრთხის განეიტრალება და მეორე, ეს იყო შესაძლოა უფრო მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, ეს იყო მოსახლეობის და მშვიდობიანი ადამიანების უსაფრთხოების დაცვა, რაც ასევე წარმატებით მოახერხეს სამართალდამცველებმა. დღეს ვნახეთ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ ჩატარებული, დამაჯერებლად ჩატარებული ოპერაცია, ვნახეთ კარგი კოორდინაცია შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, ასევე ვნახეთ, რომ იქ ჯანდაცვის უწყებაც იყო ჩართული და სამედიცინო სამსახურების მოწოდების სიმაღლეზე იყვნენ. ნახეთ ასევე ჩვენი დედაქალაქის მიერ ახლად არჩეული მერი და დედაქალაქის მთავრობის განცხადება, როდესაც მათ ისაუბრეს საცხოვრისი დაკმაყოფილების შესახებ. პრაქტიკულად ხელისუფლების ყველა მხარე, ყველა პასუხისმგებელი უწყება ჩართული იყო დღეს იმაში, რომ ამ ორი მიზნის განხორციელება წარმატებით მომხდარიყო. მე როგორც შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილმა მოადგილემ არ შემიძლია დიდი გულის ტკივილით არ მიუსამძიმრო ჩვენი კოლეგის ოჯახს, იმ სპეცრაზმელის ოჯახს, რომელიც დაიღუპა ამ ოპერაციის დროს. ეს არის ჩემთვის კიდევ ერთხელ ცხადი დადასტურება იმის, რომ სიცოცხლის და იმ თავდადებისთვის, რომელსაც სამართალდამცველები, რომელსაც სპეცრაზმელები, პოლიციელები იჩენენ, არანაირი ანაზღაურება არ არსებობს. ეს არის აუნაზღაურებელი საქმე, ამიტომ ნუ მოგვერიდება, ნურავის ნუ მოერიდება ნურც მედიას, ნურც სამოქალაქო საზოგადოებას, ნურც პოლიტიკოსებს, რომ თამამად გადაუხადოთ მადლობა იმ ადამიანებს, ვინც დღეს მოახერხეს და ესე დამაჯერებლად ჩაატარეს ეს ოპერაცია. დღესვე ვფიქრობ კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ კანონები, რომელიც მიმდინარე წლის განმავლობაში ჩვენ მივიღეთ სახელმწიფო უსაფრთხოების სფეროში, იყო საჭირო და იყო აუცილებელი. თქვენ გახსოვთ პოლიტიკური დისკუსია, რომ საქართველოს ჭირდებოდა უფრო გახსნილი, უფრო რბილი პოლიტიკა უსაფრთხოების თვალსაზრისით. ჩვენ მაშინაც ვამბობდით, რომ საქართველოს არ აქვს იმის ფუფუნება, რომ საკუთარი უსაფრთხოების სისტემის საფუძველზე და ხარჯზე გააკეთოს ექსპერიმენტები, გააკეთოს ის გაუმართლებელი ნაბიჯები, რასაც ჩვენი ოპონენტები ცდილობდნენ ჩვენთვის თავზე მოეხვიათ. საქართველო არის საიმედო პარტნიორი გლობალური და რეგიონული უსაფრთხოების თვალსაზრისით და დღეს ჩვენმა ბიჭებმა, ჩვენმა სამსახურებმა, მინისტრი, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი პირები იყვნენ იქ, კიდევ ერთხელ დაუმტკიცეს
მოქალაქეებს დაუმტკიცებს მთელ მსოფლიოს, რომ ჩვენ უსაფრთხოების დაცვა შეგვიძლია და ნამდვილად ვართ საიმედო პარტნიორი. მოგვიანებით გაცილებით ვრცლად ვისაუბროთ და უკვე ჩვენი ანალიტიკოსები და ჟურნალისტი ჩაგვერთვებიან. მე მაინტერესებს მანამდე დღის განმავლობაში ბატონო არჩილ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მხრიდან გაკეთდა ორი განცხადება. თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია, ვინ იყვნენ ის ადამიანები, ტერორისტული ორგანიზაციის წევრები, როგორც ეს ბრიფინგზე იქნა ნახსენები წინასწარი ინფორმაციით, თუ დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები? მე ვფიქრობ, მე მოусმინე შეკითხვებს, რომელიც ჰქონდა მედიას, საზოგადოებას, რა თქმა უნდა, ეს არის ლეგიტიმური შეკითხვები და თითოეულს უნდა გაეცეს პასუხი. დარწმუნებული ვარ, რომ ასეც მოხდება. დღეს საზოგადოებას მივაწოდეს იმდენი ინფორმაცია, რამდენი ინფორმაციაც შესაძლებელი იყო, რომ საჯაროდ გახმაურებულიყო. პირველ რიგში კიდევ ერთხელ ვამბობ, ცალსახად შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო დანაშაულებრივი დაჯგუფება, ვინაიდან ისინი არ დათანხმდნენ მოწოდებას, რომ სამართალდამცველებს ჩაბარებოდნენ, არ დათანხმდნენ იმას, რომ მშვიდობიანად დასრულებულიყო დღევანდელი, ასე ვთქვათ, სამართალდამცველების და ამ დაჯგუფების პირველი კონტაქტი. ამის შემდეგ ჩვენ ვნახეთ, რომ მათ ცეცხლი გაუხსნეს, ჩვენ სამართალდამცველებს ცეცხლი გაუხსნეს სუსის და საპოლიციო დანაყოფებს, რაც რა თქმა უნდა პირდაპირ ადასტურებს იმას, რომ ამ ადამიანებს ჰქონდათ აგრესიული გეგმები და ეს ადამიანები რომ მშვიდობას და სიკეთეს არ ემსახურებოდნენ, ეს ჩემთვის და ვფიქრობ ყველა ადამიანისთვის უკვე არის ძალსახა. რაც შეეხება სხვა შეკითხვებს, მაგალითად იქ იყო დასმული კითხვა, რომ რატომ მაინც და მაინც დღეს, რატომ მაინც და მაინც ამ ვითარებაში დაიწყო ეს ოპერაცია. რა თქმა უნდა, შეკითხვები ბევრი შეიძლება დაისვას, მაგრამ მე პირადად დარწმუნებული ვარ, რომ ჩემს ყოფილ კოლეგებს აქვთ ყველა შეკითხვაზე პასუხი და ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ, რომ მათ ზუსტად მართლაც ოქროს შუალედში მოახერხეს დღეს ამ ოპერაციის ჩატარება. რატომ ვფიქრობ ასე? ვფიქრობ იმიტომ, რომ პირველ რიგში იმ დასახლებაში და ვნახეთ, რომ ძალიან მჭიდრო დასახლებულ ადგილას ჩატარდა ეს ოპერაცია და შემთხვევითი არ იყო ალბათ ის, რომ ეს შეიარაღებული დაჯგუფება სწორედ აი მაგ ადგილას, ამ ბინაში იყვნენ განთავსებულები. მათთვის დარწმუნებული ვარ მე, რომ დასახლებული პუნქტი იყო დამატებითი ფაქტორი თავდაცვისთვის და სწორედ ამიტომ იყვნენ ისინი ერთ-ერთ დასახლებულ უბანში მოთავსებულები. ამის საპირწონედ სუსმა და შინაგან საქმეთა სამინისტრომ მოახერხეს ოპერაციის ისე ჩატარება, რომ არც ერთი ადამიანი არ დაზარალებულა, ევაკუაცია ჩატარდა დროულად, ევაკუაცია ჩატარდა სწორი გეგმით და რაც მთავარია, ამ დაჯგუფების წევრებს არ მიეცათ შესაძლებლობა, რომ ერთი მშვიდობიანი ადამიანიც კი აეყვანათ მძევლად და თქვენ ალბათ წარმოგიდგენიათ, რომ მათ რომ ერთი მძევალიც აეყვანათ, როგორ სულ სხვა დრამატული და საშინელი სცენარით შეიძლება ეს მოვლენები განვითარებულიყო. ამის გარდა თქვენ ნახეთ, რომ პერიმეტრი ადამიანების უსაფრთხოება, დამატებითი სამსახურები, რომელიც ჩართულნი იყვნენ, ასევე მათ შორის მედიის მუშაობა ადგილზე, ამ ყველა მხარის უსაფრთხოება იყო სათანადოდ დაცული. მე არ შემიძლია არ შევაქო თქვენი თანამშრომელი ჟურნალისტი გურამ როგავა, რომელიც დღეს ვფიქრობ ჟურნალისტური სტანდარტის მართლაც მოწოდების სიმაღლეზე დადგა, როდესაც მან მოახერხა ერთდროულად გაეშუქებინა მოვლენები და ამავე დროს საკუთარი ქვეყნის, საკუთარი პირველი არხის სხვა ჟურნალისტი მოსახლეობის, მოქალაქეების უსაფრთხოება დაეცვა. რა თქმა უნდა, თანაბრად ეკუთვნის მადლობა ყველა ჟურნალისტს, ყველა მედიის წარმომადგენელს, ვინც დღეს ცდილობდნენ, რომ მეტი ინფორმაცია მიეწოდებინათ მოსახლეობისთვის, მაგრამ განსაკუთრებით მე პირადად რაც მომხვდა თვალში, მინდა რომ გურამს გადაუხადო მადლობა. რაც შეეხება ინფორმაციას, თქვენ დამისვით კითხვა, მე ვფიქრობ, რომელი მუხლით მიმდინარეობს გამოძიება, თუ შეგიძლიათ? გამოძიება საქმის კვალიფიკაციასთან დაკავშირებით, განმარტებები და ინფორმირება მოხდება საგამოძიებო ორგანოს მიერ, საკმარისი გარემოებები და ინფორმაცია არსებობს იმისათვის, რომ ამ საქმეს მიეცეს სწორი კვალიფიკაცია, არ იქნება ვფიქრობ გონივრული და მართალი
რომ საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენელმა გაუგზრო მოვლენებს და საგამოძიებო ორგანომდე მივცე. ბატონო არჩილ, კიდევ ერთი ძალიან მოკლედ რომ მიპასუხო და შემდეგ უკვე ჩვენი ანალიტიკოსები და ჟურნალისტი ჩაერთვება საუბარში. სახელმწიფოს პირველადი ამოცანა როგორც წესი არის მისი მოქალაქეების რომ თავს გრძნობდნენ დაცულად და მათი უსაფრთხოების უზრუნველყოფა. ერთ-ერთი ფაქტორი, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაშიც არის მოსახლეობის მაქსიმალური ინფორმირება, შეძლების დაგვარად. ბევრი ფაქტორის გათვალისწინებით. მე მაინტერესებს, რამდენად მართებული, როდესაც საზოგადოებას უწევს ფაქტობრივად მარჩიელობა თუ რა მოხდა, თუნდაც იგივე დღევანდელ დღეს. ამას რამდენად არის და არის თუ არა ვალდებული სახელმწიფო ინტენსიურად აწვდიდეს ინფორმაციას, როგორც ამას ვხედავთ სხვა რიგ განვითარებულ ქვეყნებში. დიახ. მე სხვათა შორის თქვენს ეთერში მოსვლამდე კიდევ ერთხელ გადავავლე თვალი ევროპის დედაქალაქებში მომხდარ ტერორისტულ აქტებს, საგანგებო სიტუაციებს, რომელსაც ყოველ წლის განმავლობაში ჰქონდა ადგილი და შემიძლია გითხრათ, რომ საინფორმაციო პოლიტიკა, საინფორმაციო გეგმა თითოეული ასეთი შემთხვევის დროს ძალიან გავს იმ საინფორმაციო გეგმას, რომელიც დღეს ჰქონდა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს. ეს აქ არის რეალურად ორი მიზანი, ერთი რომ საზოგადოების და მედიის ინფორმირება მოხდეს, მაგრამ არის მეორე მიზანიც, რომ არ დაზიანდეს საზოგადოების უსაფრთხოების ინტერესი, არ დაზიანდეს გამოძიების ინტერესი და არ დაზიანდეს იმ უფრო დიდ ბოროტებასთან ბრძოლის ინტერესი, რომელიც დგას აი ასეთი მოქმედების უკან, იმიტომ რომ ევროპაშიც, იმ ქალაქებშიც, საქართველოშიც თითოეული აი ასეთი ფაქტი, ასეთი გამოვლინება, აგრესია, თავდასხმა ქვეყნის უსაფრთხოებაზე და მოქალაქეებზე, რა თქმა უნდა, ეს არ არის ცალკე აღებული შემთხვევები, ეს არის იმ გლობალური საფრთხეების ნაწილი, რომელიც დღეს არის მსოფლიოში და განსაკუთრებით ეს ემუქრება განვითარებულ და ცივილიზებულ სამყაროს. გასაგებია ბატონო არჩილ, გიორგი, მინდა ამ შემთხვევაში კითხო როგორც ანალიტიკოსს. რა დაგანახეთ დღევანდელმა დღემ, რა ტიპის გამოწვევების წინაშე დგას ჩვენი სახელმწიფო? მაკა, სანამ გადავიდოდე კონკრეტულად ჩვენი კითხვაზე პასუხს სანამ დავიწყებდე, ხადია მეც მიუსამძიმრებ იმ ოჯახს. იმ სპეცრაზმელსაც იმ თქვათ შეუერთდები იმ პათოსს, სადაც ჩვენ გარკვეული თვალსაზრისით ვაქებთ და მოგწონს ჩვენი სპეცსამსახურების მუშაობა დღევანდელ დღეს. აუცილებელია ამის თქმა, იმიტომ რომ მართლაც ადამიანები თავის სიცოცხლეს წირავენ იმ ნაწილში, როცა უპირისპირდებიან მსგავსი ტიპის საფრთხეებს. თუმცა სანამ მართლა პასუხს და ერთი ესეთი დამაზუსტებელი კითხვა მინდა ბატონ არჩილს დაუსვა, იმიტომ რომ ჩემი და ზოგადად ანალიზი მაინც უფრო მეტ ინფორმაციას მოითხოვს იმისთვის, რომ სწორად განსაზღვროთ, საით შეიძლება ქროდეს ჩვენი გონება. როდესაც საუბარი იყო დღეს ბრიფინგზე, პირველ ბრიფინგზე იყო ნახსენები, რომ ეს იყო გარკვეულ საერთაშორისო ტერორისტულ ორგანიზაციასთან დაკავშირებული ადამიანები, სუსის პირველ ბრიფინგზე, წინასწარი ინფორმაციით ასე იყო ცხადია ნათქვამი. შემდგომ ბრიფინგზე, რომელიც სპეცოპერაციის დასრულების შემდეგ გაიმართა, იქ უკვე იქნა ნახსენები დანაშაულებრივი ჯგუფი. აქ უკვე დაბნეულობა შემოდის ჩვენთვის, ბატონო არჩილ, ანუ რაზე ვიფიქროთ, ტერორიზმის საფრთხეზე ვიფიქროთ თუ სხვა ტიპის დანაშაულზე უნდა ვიფიქროთ, ანუ რასთან გვაქვს საქმე, ხო? ანუ იმ მასშტაბიდან გამომდინარე, რომელიცაც დღეს მიმდინარეობდა დღევანდელი დღე, ბევრ რამეზე შეგვიძლია ვისაუბროთ, ტერორიზმიდან დაწყებული, იარაღის ტრაფიკით გაგრძელებული და ძალიან ბევრი კიდე სხვა ორგანიზებულ დანაშაულზე შეგვიძლია ვისაუბროთ. უფრო მეტი კონკრეტიკა ამ შემთხვევაში, ანუ რა ტიპის საფრთხეებზე ვისაუბროთ, ამისთვის არის საჭირო ვიცოდეთ სწორად. თუმცა თამას ზევიდან დაერთო ის, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელის მიერ იქნა ნახსენები, რომ ამას შეიძლება გარკვეული თვალსაზრისით უკვე მივანიჭოთ ტერორისტული აქტის კვალიფიკაცია დღევანდელ დღეს. აი რასთან გვაქვს საქმე, უფრო აი ეს რაღაცა კონკრეტულად თუ შეიძლება რომ ვთქვათ, იმიტომ რომ მე შემდეგ გავაგრძელოთ უკვე შენს კითხვაზე პასუხი. ბატონო. გისმენთ. დიდი მადლობა. მართლაც რომ საინტერესო კითხვა არის, მე ვეცდები თქვენთან ერთად უპასუხო ამ შეკითხვას, ანუ დავიწყებდი იმით, რომ ყველანი ვთანხმდებით და განსაკუთრებით კრიმინალისტიკაში ჩახედული ადამიანები, რომ ის რაც დღეს მოხდა, ეს არ იყო არც ყაჩაღობა, ეს არ იყო არც ძარცვა, ეს არ იყო არც იარაღით ვაჭრობა, ან სხვა რომელიმე ძალადობრივი დანაშაული, რომელიც სამოქალაქო
ცხოვრებაში, ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩვეულია და არ იწვევს რაღაც განსაკუთრებულ განგაშს სამოქალაქო საზოგადოებაში. შესაბამისად, თავად ის გარემოება, რომ ამ ადამიანებს ჰქონდათ მარაგი, იარაღის მარაგი, მათ ჰქონდათ დაქირავებული ბინა სპეციალურად, სადაც ერთად იყვნენ და ინახავდნენ ამ იარაღს. ის გარემოება, რომ 18 საათის განმავლობაში და ისინი არ ჩაბარდნენ პოლიციას, ის გარემოება, რომ საათების განმავლობაში ისინი შეიარაღებულ წინააღმდეგობას უწევდნენ სამართალდამცველებს და რო არ მიეღოთ სამართალდამცველებს ყველა შესაბამისი ზომა, ალბათ თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ მათ გაცილებით აგრესიულ გეგმაზე შეეძლოთ წასვლა. ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ, რომ ეს დანაშაული ასე ვთქვათ, გაცილებით მასშტაბური და გაცილებით უფრო საყურადღებოა ჩვენი უსაფრთხოებისთვის, ვიდრე ეს არის ჩვეულებრივი კრიმინალი, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომელიც ევროპაშიც და მათ შორის საქართველოშიც ყოველდღურად ხდება. რაც შეეხება ტერორიზმს, ასევე დღეს იქნა შეკითხვა დაუსვეს ბატონ პრემიერს, რომელი ქვეყნის წარმომადგენლები არიან და საიდან არიან წარმოშობით ეს ადამიანები. მე პირდაპირ გეტყვით, რომ ეს ადამიანები არიან ერთადერთი წარმოადგენენ ერთადერთ რამეს და არიან წარმოშობით ერთადერთი წყაროდან, ეს არის ბოროტება. ამ შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა თუ სად დაიბადნენ ისინი, ვისი მოქალაქეობა აქვს, ცნობილია წინასწარი ინფორმაციით, რომ ისინი არ არიან საქართველოს მოქალაქეები, მაგრამ ეს ადამიანები დღეს ნამდვილად წარმოადგენენ ბოროტებას. ეს ბოროტება გაცილებით გარემოებებს თუ შევხედავთ დღევანდელ ფაქტობრივ მონაცემებს, ძალიან ახლოს დგას იმასთან, რასაც ქვია ტერორიზმი, რასაც ქვია ტერორისტული აქტი. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, როგორც საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენელი თავს შევიკავებ, იმიტომ რომ კანონის დაცვის ალბათ პირველი მაგალითი სწორედ პარლამენტის წევრი უნდა იყოს, თავს შევიკავებ, რომ წინასწარი კვალიფიკაცია მივცეს საქმეს, მაგრამ აბსოლუტურად ვიზიარებ ბატონი ვახტანგ გომელაურის შეფასებას, ეს იყო სავსებით ლოგიკური კომენტარი და მე დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს პერიოდში, უახლოეს საათებში კიდევ ერთხელ დადასტურდება, რომ ეს არ იყო ჩვეულებრივი დანაშაული და მეც დიდი ალბათობით ვფიქრობ, რომ ამ ყველაფერს კავშირი აქვს ტერორიზმთან და ეს ყველაფერი არის ტერორიზმის ნაწილი. მეორე არის, რა თქმა უნდა, გამოძიება. ჩვენ მივეჩვიეთ ბოლო წლების განმავლობაში საქართველოში, რომ სამოქალაქო საზოგადოებას, ბრალდებულების, დაცვის მხარეს, სასამართლოს ძალიან მაღალ სტანდარტს უყენებს სახელმწიფოს საგამოძიებო ორგანოებს და ბრალდების მხარეს, როდესაც საქმე ეხება ბრალდებას, კვალიფიკაციას საქმის და ამიტომაც მნიშვნელოვანია, რომ აქაც ჩვენ ვუჩვენოთ მაღალი სტანდარტი. დიახ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ კონკრეტული საკითხის დაზუსტება, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ახლა ვთქვათ, მაკას კითხვაზე უფრო ადვილი იყოს პასუხის გაცემა. ცხადია, ის მასშტაბი, რომელი მასშტაბით ჩვენ ნახეთ, ის შეიარაღება, შემდეგ გარკვეული კონტაქტები, რომელიც გამოვლინდა გამოძიების დროს და სპეცოპერაციის მიმდინარეობის დროს და ასე შემდეგ, გვაფიქრებინებს, ხო, მე გაწევა ეს არ არის ბატონი არჩილისგან განსხვავებით უფრო მეტი თავისუფლება მაქვს, თქვათ, ანალიზში შევიდე და უფრო თავისუფლად ვისაუბრო ამ საკითხთან დაკავშირებით, ამიტომ მივცემ თავს ამის უფლებას. გვაფიქრებინებთ ცალსახად, რომ ამ ადამიანებს ჰქონდათ გარკვეული კომუნიკაცია საერთაშორისო ტერორისტულ ორგანიზაციასთან ან მსგავსი ტიპის ჯგუფებასთან, რაც ჩვენს წინაშე ბუნებრივი აყენებს ეგრეთ წოდებული საერთაშორისო ტერორიზმის გამოწვევას. კიდევ ერთხელ ცხადად აყენებს, თუმცა ეს ყველას წინაშე, ყველას ჩვენ ამაში მონაწილეობთ, გულისხმობ იმას, რომ ჩვენ ანტიტერორისტულ კამპანიებში მონაწილეობთ სხვადასხვა ქვეყანაში და შესაბამისად ეს გამოწვევა ჩვენს წინაშე უკვე დიდი ხანია დგას, თუმცა დღეს აი ამ საკითხს ჩვენ შეიძლება ითქვას, თუ საბოლოო ჯამში ეს დადასტურდება, შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ახლოს შევეჯახეთ ჩვენს კონკრეტულ ქვეყანაში, როდესაც ადამიანები, ვთქვათ, აქამდეც ქონიან ფაქტები, მაგრამ ეს რაღაცა განსაკუთრებული შემთხვევა იყო, როდესაც საცხოვრებელ სახლში, ბინაში, მსგავს ადგილას მოხდა ამგვარი ამბავი. აი ეს რაც თავარია, აი ამ ტიპის გამოწვევები განსაკუთრებით ახლა აქტუალური ხდება მთელი მსოფლიოსთვის, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ სირიასა და ერაყში მოქმედი ტერორისტული ორგანიზაცია, ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფო, რომელსაც ადგილობრივ ენაზე და ჩვენ შემდეგ აბრევიატურით დაეშს უწოდებთ,
ის პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ როგორც გეოგრაფიული წარმონაქმნი დამარცხდა და შესაბამისად იწყება სხვა ეტაპი ამ ორგანიზაციის ცხოვრებაში. ეს ეტაპი გულისხმობს მისი მებრძოლების გადაადგილებას, ამ იდეების სხვა ადგილებში და ფრაგმენტაციას, ანუ დაეშის მიერ წამოწყებული ეგრეთ წოდებული სახალიფოს იდეის ფრაგმენტაციას სხვადასხვა ადგილებში გაჩენას, თუმცა ეს დიდი ხნის დაწყებული ხა ჩრდილოეთ კავკასიაში დაახლოებით 2 წელია, რაც არსებობს დაეშის ეგრეთ წოდებული ვილაიათი, ეგრეთ წოდებული ფილიალი. რომელთანაც ასევე არ შეიძლება გამოურიცხოთ თქვათ იმ ადამიანების კონტაქტი ან კავშირი, რომლებზეც დღეს ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, ხო? შესაბამისად, ეს პროცესი, რომელიც აი ამ მებრძოლების და ეშის მებრძოლების დაბრუნებას მათ ოჯახებში და ჩვენთვის ცნობილია, რომ რამდენიმე ათეული ადამიანი იბრძოდა სირიასა და ერაყში საქართველოსთან მათ შორის, ხო, სხვადასხვა რეგიონიდან, ხო? ეს ციფრი, სხვადასხვა ციფრი მომისმენია პირადად მე, მინიმალური იყო 40, მაქსიმალური 200 მაგალითად, ან ასე შემდეგ. ზუსტი ციფრი არ ვიცი, მაგრამ ეს გადაადგილება ადამიანებისა აჩენს გარკვეულ გამოწვევებს, ეს გამოწვევები შეიძლება იყოს იდენტიფიკაციასთან დაკავშირებული, პასუხისგებასთან დაკავშირებული, ჩვენ გვაქვს კანონი მაგალითად, რომელიც უკანონო შეიარაღებულ ფორმირებებში მონაწილეობას სისხლის სამართლის დევნას ითვალისწინებს ამ ყველაფერზე, მაგრამ ამავდროულად არის რესოციალიზაციის, მაგალითად ერთ-ერთი კვლევითი ორგანიზაციის მიერ დასახელებულია, რომ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ადამიანები დააკავო, ამავდროულად ჩდება პრობლემა, აი ეგ დავასრულებ უკვე, ამავდროულად ჩდება ის პრობლემა, რომ მათ შეიძლება გააგრძელონ მათი თანამესაკნეების რეკრუტირება და ასე შემდეგ. ანუ ამგვარი ტიპის პრობლემები ძალიან აქტიური ხდება ჩვენს წინაშე და აი ამგვარი ტიპის გამოწვევების წინაშე ვდგებით სულ უფრო მეტად და სულ უფრო აქტიურად. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც გარკვეულწილად არის ბმაში იმასთან, რაც მოხდა დღეს და გავლენაც შესაძლოა მოახდინოს სამთავრობო ცვლილებებს გულისხმობ. რიზიქოიავას ჩვენს ანალიტიკოსს ჰქონდა ამ საკითხთან დაკავშირებით შეკითხვები. ბატონო არჩილ, თქვენ ისაუბრეთ უსაფრთხოების სისტემის რეფორმაზე, რომელიც განხორციელდა ბოლო წელს და რომელიცადმიც ყურადღების მიქცევა დღეს განსაკუთრებით აქტუალურია. ერთ საინტერესო მოვლენას მინდა გავუსვათ ხაზი, გიორგიმაც ისაუბრა რეგიონში მიმდინარე ცვლილებებზე და დღევანდელმა ფაქტმაც დაგვანახა, რომ საქართველოს უსაფრთხოებას ახალი გამოწვევები დაუდგა უკვე წინ. ამ პირობებში ჩვენ გავაუქმეთ საგარეო დაზვერვა და შევუერთეთ იგი სუსს. თქვენ ისაუბრეთ, რომ საქართველოს არ აქვს ექსპერიმენტების ფუფუნება, ასე ვთქვათ და მან ექსპერიმენტებს არ უნდა მიმართოს. აღნიშნული გადაწყვეტილება პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ იშვიათი მოვლენაა საერთაშორისო პრაქტიკაში, რადგან მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში ეს ორი უწყება ერთმანეთისგან გამიჯნულია, რასაც გარკვეული მთელი რიგი მიზეზები გააჩნია. მაყურებელს რო განუმარტოთ, საგარეო დაზვერვა საგარეო ინფორმაციის მოპოვებითაა დაკავებული და საგარეო საფრთხეებზე რეაგირებს მაშინ, როდესაც კონდაზვერვა ქვეყნის შიგნით იბრძვის უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების წინააღმდეგ. ხომ არ დაასუსტებს აღნიშნული გადაწყვეტილება საგარეო დაზვერვას. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ 2005 წელს წინა ხელისუფლებას უკვე ჰქონდა ამ ორი უწყების გაერთიანების ცდილობა, რასაც ნეგატიური გამოხმაურება მოყვა ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრიდან. იყო თუ არა ეს გადაწყვეტილება, ასე ვთქვათ, რელევანტური დღევანდელ ვითარებაში, რამდენად მოხდა საერთაშორისო პრაქტიკის გაზიარება, რამდენად მოხდა ანალიტიკურ წრეებთან კონტაქტი და საერთოდ რა იყო ძირითადი მიზეზი საგარეო დაზვერვის გაუქმების და მისი სუსტან შეერთების. დიდი მადლობა, მოკლედ ვუპასუხებ ISIS-თან დაკავშირებულ საკითხს, რა თქმა უნდა, ბოლო წლების განმავლობაში ამ მიმართულებით ჩვენი სპეცსამსახურების შესაძლებლობები დიამეტრალურად გაიზარდა, როგორც მომზადების თვალსაზრისით, ასევე საერთაშორისო თანამშრომლობის თვალსაზრისით. დღესაც სხვათა შორის გაჟღერდა, რომ თუნდაც აი ამ შემთხვევასთან დაკავშირებით გამოძიებას აქვს უფრო დიდი მასშტაბი, ვიდრე მისი გამოძიება მხოლოდ საქართველოს ფარგლებში, რაც ირიბად პრაქტიკულად სწორედ მაგას ნიშნავს, რომ ამ გამოძიებაში საქართველოს მარტო არ იქნება და აი ამ კონკრეტულ შემთხვევასთან საქართველოს ნამდვილად არ იქნება მარტო. ეს ერთი. მეორე, ჩვენ სტანდარტულად საუკეთესო პრაქტიკის თანახმად ვახორციელებთ ტერორიზმის წინააღმდეგ ღონისძიებებს. ეს არის 4 ძირითადი მიმართულება. პირველი ეს არის პრევენცია, საფრთხეების პრევენცია, ეს არის იმ რადიკალიზაციის რისკების აღკვეთა, ეს არის სოციალ-ეკონომიკური ფაქტორები, სოციალური მედია და ასე შემდეგ. მეორე მიმართულება ეს არის დაცვა, უსაფრთხოების დაცვა, ეს არის კლასიკური მზაობა, თუნდაც დღეს რაც მოხდა, ეს არის სწორედ მეორე მიმართულების ფარგლებში. მესამე ეს არის დევნა,
რდევნა, როდესაც ტერორისტულ დაჯგუფებებს, ტერორისტული ორგანიზაციების წარმომადგენლებს ხელს უშლით ფულის გათეთრებაში, კომუნიკაციაში ერთმანეთთან, ხდება ბაზების გაცვლა, ერთობლივი ოპერაციების დაგეგმვა და მეოთხე მნიშვნელოვანი მიმართულება ეს არის რეაგირება უკვე უშუალოდ მაშინ, როდესაც კრიზისული სიტუაცია დგება, როდესაც საჭიროა სამოქალაქო თავდაცვა, რისკების უშუალოდ მართვა, ადგილზე ჩარევა, ინტერვენციები და შემდგომ სამწუხაროდ, როგორც მაგალითად ევროპაში რამდენიმე შემთხვევაში მოხდა, მსხვერპლთა მხარდაჭერაც ძალიან მნიშვნელოვანია. ამ ოთხივე მიმართულებით ჩვენი სამსახურების შესაძლებლობები გაზრდილია, ეს არის ჩვენი დამსახურებაც და ეს არის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების დამსახურებაც. შესაბამისად, რა თქმა უნდა, საფრთხეებზე მუდმივად მუშაობს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური და მათ შორის იმ ლოკაციებზე, სადაც ეს რისკები შედარებით მაღალია. ამიტომ არის სწორედ, რომ სტანდარტულად ჩვენ ტერორისტული აქტების შესახებ ვიგებთ მაშინ, როდესაც ტერორისტები ესხმიან თავს მოქალაქეებს და საზოგადოების უსაფრთხოებას. დღეს რაც მოხდა, მე პირადად ესე ვაფასებ, რომ დღეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ერთი ნაბიჯით წინ იყო ამ დაჯგუფების მოქმედებებზე. მან დაასწრო მოქმედებებს, კითხვები დაისვა, რომ სხვა დროს რატო არ მოხდა, მანამდე რატო არ მოხდა. შეგვიძლია ჰიპოთეტურად წარმოვიდგინოთ, რომ მაგალითად ეს ადამიანები ჯერ ეს ერთი ალბათ ყველა ხვდებით, რომ ერთად არ დადიოდნენ ქალაქში, ხო? როდესაც ერთ მათგანს ანეიტრალებ, დანარჩენი ორი რას აკეთებს ამ დროს. ანუ უამრავი ალგორითმია, ამიტომ მე მჯერა და ამას დავინახავთ ალბათ გამოძიების მომენტში, რომ დღეს ზუსტად საუკეთესო მომენტი იყო შერჩეული ჩარევისთვის. ხადია ბატონო არჩილ. რაც შეეხება მეორეს, ეს არის ზუსტად საინტერესო ამ შემთხვევაში. ალბათ აი ამ პროცესში განსაკუთრებით იყო რეზის კითხვა, მინდა რომ გავაგზავნო, განსაკუთრებით იყო ჩართული საგარეო დაზვერვის სამსახური, რომელსაც წესით გარედან უნდა მოეწოდებინა ინფორმაცია ადამიანების შემოსვლაზე, გასვლაზე, თქვა ის ინფორმაცია, რომელიც საჭირო იყო ამ ყველა სხვა ქვეყნების სპეცსამსახურებთან და ასე შემდეგ. აი ასეთ ვითარებაში აი ამ საფრთხეებთან განსაკუთრებით რელევანტურია რეზის კითხვა, ჩემი აზრით, ყოველ შემთხვევაში რა იქნება შემდეგ, როდესაც ეს ინიციატივა განხორციელდება. რაც შეეხება საგარეო დაზვერვას, მე შევაფასებდი ამ სამსახურს როგორც მაღალი პროფესიონალური რეპუტაციის მქონე სამსახურს. მე არ ვიტყოდი, რომ საგარეო დაზვერვა უქმდება, ჩემთვის პირადად მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში ფუნქცია, პრაქტიკულად ეს ფუნქცია გადაადგილდება ხედვა მთავრობის ასეთია, რომ ერთი ადგილიდან გადადის მეორე ადგილას, ჯერჯერობით პარლამენტში ჩვენ არ გქონია განხილვა იმ არგუმენტების, იმ მოლოდინების, რაც სამცვლელებას ახლავს თან, თუმცა აუცილებლად გვექნება ამაზე განხილვა, მათ შორის სავარაუდოდ ნდობის ჯგუფის ფორმატშიც. მე პირადად მაქვს მოლოდინი, რომ საგარეო დაზვერვის ფუნქციონალი, როგორც ასეთი, არ დასუსტდება და პირიქით ის უნდა გაძლიერდეს ეს სასახა. იცით რა არის საამნიშნულოვანი? ამ ფუნქციების აღრევა არც ერთ ვარიანტში არ მოხდება. ამაში მე დარწმუნებული. კი ბატონო, ეს არის ძალიან პრობლემური, იმიტომ რომ ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში ჩემს სუბიექტურ აზრს გამოვხატა ამ შემთხვევაში, რომ პირობითად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ვიცილად არის კანონდამცველი ორგანიზაცია. ის კანონის დაცვაზე და ვთქვათ ამ საფრთხეების ამ ფორმით არიდებაზე. თუმცა ანალიტიკური ფუნქციები აქვს მას უფრო მეტად. ცხადია, თუმცა იმ კანონდარღვევების აღკვეთა, რომელიც ქვეყნის შიგნით სხვა ქვეყნებიდან შეიძლება მომდინარეობდეს, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია ამ ორგანიზაციის. მაშინ როცა საგარეო დაზვერვის სამსახური თავისი პრინციპით კანონდამრღვევი ორგანიზაცია, სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე როგორც წესი, საგარეო დაზვერვის სამსახურის წარმომადგენლები როგორც წესი კანონს არღვევენ. ისინი იმ ქვეყანაში იმ კანონის წინააღმდეგ მოქმედებენ, რომელიც კანონიც იქ მოქმედებს. ეს რეალობა, ანუ ორი პრინციპულად განსხვავებული ინსტიტუციაზე ვლაპარაკობთ და მეორე რაც აქვე მინდა ვახსენო, რატომ მაგალითად თუ სადმე უნდა გავაერთიანოთ, მე არ მგონია რომ უნდა გავაერთიანოთ, მაგრამ თუ სადმე უნდა გავაერთიანოთ ეს ინსტიტუცია, საგარეო დაზვერვის ინსტიტუცია, ალბათ უფრო რელევანტური იქნება იმ პრაქტიკიდან გამომდინარე, რომელიც არის საერთაშორისო დონეზე, მისი გაერთიანება საგარეო საქმეთა სამინისტროდან. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში საგარეო დაზვერვის სამსახურები იყენებენ საგარეო საქმეთა სამინისტროს რესურსებს. შემდეგ გიორგი ცხვრიდავა, პირველი არხის ჟურნალისტი. მესმის, კი ბატონო, კიდევ ერთხელ ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს ფუნქცია იყოს დაცული და სრული შესაძლებლობა
ქვეყანას კონდეს ამ მიმართულებით მუშაობის, რაც შეეხება გაერთიანებას, როგორც გითხარით, ამას დაკავშირებით პარლამენტში ჯერ არ ყოფილა დისკუსია, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ პრემიერ-მინისტრს და მთავრობას ამ ინიციატივის გაჟღერებამდე ჰქონდათ ინტენსიური კონსულტაციები როგორც სფეროს ექსპერტებთან, ასევე საერთაშორისო პარტნიორებთან, ალბათ ჩვენ აქ ვინც ვართ, ყველას კარგად გვესმის, რომ ასეთი ნაბიჯები კონსულტაციების გარეშე როგორც წესი არ იდგმება. მე გვირდებით, რომ როდესაც დისკუსია იქნება პარლამენტში ამასთან დაკავშირებით, შემდეგ დამატებით უპასუხებ. გასაგებია გიორგი ცხვიტავა. დიდი მადლობა და მეც შემოუერთები ამ თემას და მკითხვა მაქვს შემდეგენ, რამდენად სწორი იყო საბოლოო ჯამში ზოგადად ამ უსაფრთხოების სექტორის რეფორმირება, გულისხმობ მთავრობის ამ ინიციატივას, არა მხოლოდ ორი კონკრეტული უწყების გაერთიანებას, არამედ პრაქტიკულად სტრატეგიული დონის მოშლას, ვინ იქნება პასუხისმგებელი სტრატეგიული დოკუმენტების შემუშავებაზე. უშუალოდ საბჭოს გასაგებია, ეს ორგანო საერთოდ აღარ იარსებებს ძალიან მალე, პრესების საბჭო გაუქმებულია, საბოლოო ჯამში აი ისეთ საფრთხეებზე, როგორზეც ეხლა ვსაუბრობთ, დღეს ვსაუბრობთ, ხო, იგივე ბოროტებაზე თქვენ ახსენეთ, რომელიც სინონიმი არის ტერორიზმის, ხო, ვინ შეიმუშავებს, საერთოდ ვინ განსაზღვრებს ამ საფრთხეებს და ვინ იქნება მაკოორდინირებელი შემდეგ უკვე უწყებებსთან, ვინ იმუშავებს ამაზე. დიდი მადლობა. მე ველოდი ამ კითხვას რო არ მოგატყუოთ, იმიტომ რომ საკონსტიტუციო რეფორმა, როდესაც ჩვენ განვახორციელეთ და იცით რომ საკონსტიტუციო რეფორმა სამი მნიშვნელოვანი მხარდაჭერა ჰქონდა საბოლოო ჯამში, ეს არის საზოგადოების მხარდაჭერა, ეს არის პარლამენტში უმრავლესობის მხარდაჭერა და ეს არის ვენეციის კომისიის დადებითი დასკვნა. იქ ზუსტად უშიშროების საბჭო პრაქტიკულად გარდაიქმნება თავდაცვის საბჭოთ, მაგრამ მე მინდა საზოგადოებას ძალიან მარტივად აუხსნა, თუ რა ცვლილება მივიღეთ ჩვენ ახალი კონსტიტუციით. რეალურად მივიღეთ შემდეგი ცვლილება, რომ ის ორგანიზაციები, ის სამინისტროები და ის მინისტრები, რომელიც მშვიდობიანობის დროს თავდაცვის და უსაფრთხოების ძირითად ფუნქციებზე არიან პასუხისმგებლები. ანუ მშვიდობიანობის დროს, ვინც ყოველდღიურ რეჟიმში სახელმწიფოში ამ ფუნქციებზე არის პასუხისმგებელი, ომიანობის და საგანგებო სიტუაციების დროს იგივე ორგანიზაციები, იგივე უწყებები, იგივე მინისტრები ქმნიან საბჭოს, რომელიც პასუხისმგებელი ხდება საგანგებო სიტუაციის მართვაზე ან საომარი ვითარების მართვაზე. ეს არის ჩემთვის პირადად, როგორც მენეჯმენტის სპეციალისტისთვის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ვინ იცის უკეთ და ვის შეუძლია უკეთ მართოს სიტუაცია, გარდა იმ ხალხის და იმ უწყებებისა, რომელიც ამას ყოველდღიურ რეჟიმში აკეთებენ მშვიდობიანობის დროს. ანუ დიდი ბოდიში Archil, უნდა ჩაგეკითხოთ ამ შემთხვევაში და უკაცრავად რომ გაწყვეტინებთ. ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელსაც პრაქტიკულად 4 წელიწადში ერთხელ გვაქვს სხვადასხვა ინტენსივობის საბრძოლო მოქმედებები. ეს ძალიან სამწუხარო პრაქტიკა გვაქვს და ეს პრაქტიკები გვიჩვენებს, რომ რეალურად საბრძოლო მოქმედებების დროს საკმაოდ რთულად ხდება გადაწყვეტილებების მიღება. ბოლო იყო 2008, ჩვენ გვაქვს საკმაოდ კრიზისული ვითარება მავთულ ხარტების პოლიტიკასთან დაკავშირებით, ის რომ ოკუპანტი ქვეყანა განაგრძობს საოკუპაციო ნაბიჯებს, ასე რომ ამ გადაწყვეტილების მიღება მენეჯმენტის თვალსაზრისით რამდენად იქნება, ასე ვთქვათ, ეფექტური, აი ამ კითხვასაც დავსავაქვე. მაგაზეც მუდმივ მოქმედი ორგანო არ იქნება, ხო, როგორც ვთქვით თავდაცვის, ანუ ცნობილია უკვე რა თქმა უნდა, რომ ამ თავდაცვის საბჭოს ექნება თავისი აპარატი, რომელიც მუდმივ ოპერაციაზე იქნება პასუხისმგებელი. მე თქვენ გეთანხმებით, რომ საქართველოს სჭირდება დინამიური უსაფრთხოება და არა 4 წელში ერთჯერადი უსაფრთხოება, თუმცა უკვე 5 წელზე მეტია გასული, რაც საქართველოს არავითარ პროვოკაციაში არ ჩართულა. საქართველოს არის ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა რეგიონში და მე ვფიქრობ, რომ ეს არის, რა თქმა უნდა, ხელისუფლების დიდი დამსახურება. უსაფრთხოების ამოცანები ვინ უნდა უზრუნველყოს? შეკითხვას რომ დაუბრუნო, ვინ უნდა უზრუნველყოს? მე შემიძლია ნებისმიერ მოცემულ შემთხვევაში გიპასუხოთ ამ შეკითხვაზე. მაგალითად, თუ საუბარია საზოგადოებრივი უსაფრთხოების რისკებზე და მათ აღკვეთაზე, ამას უზრუნველყოფს მიმდინარე და დინამიურ რეჟიმში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. თუ საუბარია ორგანიზებულ დანაშაულზე, რომელიც საზოგადოებრივ უსაფრთხოებას უქმნის, ასე ვთქვათ, სერიოზულ გამოწვევას, ან რომელიმე კონკრეტულ დანაშაულზე მის აღკვეთაზე ან მასზე რეაგირებაზე, ამას აკეთებს შინაგან საქმეთა სამინისტრო. თუ საუბარია თავდაცვის საფრთხეებზე, ამას აკეთებს თავდაცვის სამინისტრო, თუ საუბარია ბიოლოგიურ საფრთხეებზე, ამას აკეთებს ჯანდაცვის სამინისტრო. ასევე კონკრეტულ მაგალითს გეტყვით, ჩვენ გვაქვს უკვე ახალი ტიპის მართვა, საზღვრის ინტეგრებული მართვის კონცეფცია, საქართველოს გადავიდა საზღვრის დაცვის ძველი გაგებიდან ახალ თანამედროვე კონცეფციაზე, რაც ქვია
რასაც ქვია საზღვრის ინტეგრებული მართვა, ამ შემთხვევაშიც როდესაც საზღვრის რომელიმე წერტილში არის პრობლემა, ამ პრობლემაზე რამდენიმე ორგანიზაცია ერთდროულად სინქრონიზებულად რეაგირებს მიმდინარე რეჟიმში. ამას არც ცალკე საბჭო სჭირდება და არც არანაირი ბიუროკრატიული შეკრება. თუმცა რეალურად რო ავიღოთ უშიშროების საბჭოს, ანუ უსაფრთხოების საბჭოს, რაც არ უნდა დავარქვათ, აი ამ ტიპის საბჭოების ფუნქცია მთელ სოფლიოში არის გარკვეული კოორდინაცია იმ ჯგუფებს შორის, რომელიც ახლა თქვენ ჩამოთვალეთ და იმ საფრთხეებს შორის. მაგის გარდა არსებობს იმ ტიპის საფრთხეები, რომლებიც ცილდება თავდაცვის სფეროს, ხო? ეს არის ეკოლოგიური კატასტროფები, ეს არის მაგალითად განათლების სფეროში არსებული საფრთხეები, საით მივდივარ და ასე შემდეგ. და რაც თავარი, ეს არის კონცეპტუალური დოკუმენტები, რომელიც იქნება უსაფრთხოების სფეროში, მათი დიდი ნაწილი ხშირ შემთხვევაში პოლიტიკური დოკუმენტებია, გარკვეულ პოლიტიკურ მესიჯებს შეიცავს ხოლმე, მაგალითად უსაფრთხოების კონცეფცია, რომელიც განსაზღვრავს როგორც სტრატეგიასაც მოქმედების საფრთხეებთან, მოქმედების სტრატეგიას, ასევე მესიჯებს აგზავნის, რომ რას განვიხილოთ ჩვენ საფრთხეებად და როგორია ჩვენი რეაქცია, ხო? ანუ პოლიტიკური აი ამ პოლიტიკურ დოკუმენტს ვინ შექმნის? მაგალითად რო ავიღოთ ბრიტანეთში 2010 წელს შეიქმნა ამგვარი საბჭო, ანუ მანამდე არ არსებობდა სხვა ინსტიტუციური ფორმით ხდებოდა ამის დარეგულირება, თუმცა იქ მიხვდნენ გადაწყვიტეს, რომ არსებობს კოორდინაციის აუცილებლობა და ვალდებულება და 2010 წელს შექმნეს ამგვარი საბჭო, არა პირიქით წავიდნენ ამ შემთხვევაში. ანუ აი ამ კოორდინაციას ვინ გაწევს ერთია და მეორე ვინ იმუშავებს კონცეპტუალურ დოკუმენტებზე, რომელიც აუცილებელია რომ სახელმწიფოს კონდეს ალბათ. დღეს არსებულ სამართლებრივ აი თავად კონცეფციასთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა დავამატო, რომ დღეს თუ ნახავთ, დღეს თუ მოვძებნით მაგალითად ეგრეთ წოდებული დავსერჩავთ ინტერნეტში, ჩვენი კონცეფცია არის 2012 წლის. 2012 წლის შემდეგ ძალიან ბევრი რამ შეიცვალა მსოფლიოში. მაგალითად იყო ყირიმის ანექსია, უკრაინის კრიზისი დადგა, ევროკავშირში პრობლემები დადგა, ბრექსიტი დადგა, ტრამპი აირჩიეს, სირიაში ის ხდება, რაც ხდება. ანუ ეს ყველაფერი სად არის თავმოყრილი დღეს და ვინ მუშაობს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. გასაგებია, ბატონო არჩილ გასმენთ და ბოლოს ამაში განაწილობრივ ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ თავდაცვის სფეროში ჩვენ გვაქვს ახალი სტრატეგია, ასევე სხვა უწყებებსაც აქვთ განახლებული გეგმები, იგივე როდესაც კრიზისების საბჭოზე საუბრობდით თქვენ, პოლიტიკის დოკუმენტები ახალი არსებობს. მაგრამ მეორე არის თქვენი კითხეთ, რომ კოორდინაციას ვინ უზრუნველყოფსო. კოორდინაციას უზრუნველყოფს დღევანდელი სამართლებრივი ჩარჩოს ფარგლებში უზრუნველყოფს პრემიერ-მინისტრი. ასევე გითხარით, რომ ამ საბჭოს ექნება თავისი აპარატი, რომელიც მიმდინარე საქმიანობას უზრუნველყოფს. რაც შეეხება თემატურ პრეზიდენტთან უნდა შეიქმნას. თავდაცვის საბჭო იქნება პრეზიდენტთან და არა პრემიერ-მინისტრთან. თავდაცვის საბჭოს პრეზიდენტი ხელმძღვანელობს მხოლოდ მაშინ, როდესაც საუბარი ვითარებაა. დანარჩენ დროს ამ საბჭოს ყავს მუდმივმოქმედი აპარატი და ეს მთავრობის, ასე ვთქვათ, მთავრობის უფლებამოსილების ქვეშ მუშაობს ეს ფუნქციონალი. შესაბამისად, პრემიერ-მინისტრს დღეს აქვს უფლება, რომ თემატური ან საერთო კოორდინაცია უზრუნველყოს ნებისმიერი მიმართულებით, რა საფრთხების თქვენ ჩამოთვალეთ, ეს კოორდინაცია შეუძლია პრემიერ-მინისტრს და ის აკეთებს კიდეც ამ აპარატის ფარგლებში. მაშინ რამდენი ლოგიკურია საუბარი ეს აპარატი, ამ აპარატის ფუნქციონალი აუცილებლად გახდება ცნობილი, ჯერ ის არ არის ჩამოყალიბებული, იმიტომ რომ ახალი კონსტიტუცია თქვენ იცით, რომ შემდეგი პრეზიდენტის მომდევნო არჩევნების შემდეგ შედის ძალაში, შესაბამისად დრო ჯერ კიდევ აქვს თავრობას, რომ ეს ყველაფერი შექმნას. მეორე არის უშიშროების საბჭო, მე რა თქმა უნდა, იმ ადამიანების რისკს არ განვეკუთვნები ახლა, რომელიც უშიშროების საბჭოს კრიტიკას მივყოფ ხელს პირდაპირ ეთერში, მაგრამ ასევე თქვენ იგივე შეკითხვები დაესმის უშიშროების საბჭოსაც, ხო? თქვათ თუ ჩვენ ვსვამ შეკითხვას, რომ თავდაცვის საბჭო როგორი მუშაობს, რამდენად ეფექტური იქნება, რამდენად რეგულარული იქნება და რამდენად შეძლებს მიმდინარე მენეჯმენტის უზრუნველყოფას, იგივე შეკითხვები დაესმის დღეს უშიშროების საბჭოსაც. რამდენად შეძლო დღეს უშიშროების საბჭომ რეგულარული მიმდინარე და დინამიური საქმიანობა. ცხადია დაესმის და ჩვენ ვსვავთ ამ კითხვას. ამიტომ მე არ ვფიქრობ, რომ რამე გაუარეს და მე პირიქით ვფიქრობ, რომ თავარი იდეა, რომ აი პასუხისმგებელი პირები მშვიდობიანობის დროს იკრიბებიან ომიანობის დროსაც და იგივე პასუხისმგებლობას ახორციელებენ. ეს არის მენეჯმენტის თვალსაზრისით ძალიან გამართული, იმიტომ რომ
ვინ იცის ყველაზე კარგად თქვათ რა ხდება ჯანაცვაში, რა ხდება ეკონომიკაში, რა ხდება ფინანსებში, რა ხდება თავდაცვაში და რა ხდება თქვათ უსაფრთხოების მიმართულებით თუ არა იმ ხელმძღვანელებმა, რომლებიც მთელი ეს პერიოდი ხელმძღვანელობდნენ ამ მიმართულებს. ანუ ეს არის სავსებით ლოგიკური და მე ვფიქრობ, რომ პარლამენტის თავმჯდომარემ ძალიან სწორი აქცენტიც დასვა ახალ კონსტიტუციაში, როდესაც ეს მოდელი შესთავაზა საზოგადოებას და ჩვენს მხარი დაუჭირეთ, რა თქმა უნდა. გასაგებია, სამწუხაროდ დრო ამოიწურა საეთერო. ძალიან საინტერესო იყო საუბარი, იმდენად საინტერესო, რომ მე ფაქტობრივად მთელი გადაცემის განმავლობაში ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ბატონო არჩილ, თქვენ და თქვენც ბუნებრივია და თან არაერთხელ უახლოეს მომავალშიც გნახავთ სტუდიაში სტუმრად. და ბოლო შეკითხვა ძალიან მოკლედ რომ მიპასუხოთ და შემდეგ უკვე დაგემშვიდობებით სამთავრობო ცვლილებებთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ საკანონმდებლო ორგანოში. როდის უნდა ველოდოთ პარლამენტის საბოლოო გადაწყვეტილებას და ასევე ხობარ არის მოსალოდნელი გარკვეული თქვათ კორექტირება, თუნდაც გარკვეული მიმართულებით, განსაკუთრებით უსაფრთხოების ნაწილში. დიდი მადლობა. ეს არის ცვლილებათა პაკეტი და ცვლილებები, რომელიც პრემიერ-მინისტრმა და მთავრობამ დაამუშავეს და არის იმ 4-პუნქტიანი გეგმის ნაწილი პრაქტიკულად, რომელიც წინა პერიოდში წარუდგინა პრემიერ-მინისტრმა საზოგადოებას, გახსოვთ ერთ-ერთი მიმართულება არის მმართველობის რეფორმა. ეხლა რა ხდება ამ რეფორმის ფარგლებში ძალიან მოკლედ, ხდება ის, რომ მცირდება სახელმწიფო ადმინისტრაციის და მთავრობის მოცულობა და შესაბამისად იზრდება რესურსები, რომელიც საზოგადოებრივი საჭიროებების გადაწყვეტას უნდა მოხმარდეს. ამას რა ადასტურებს? რომ ეს თანმიმდევრული ნაბიჯია, ამას ადასტურებს რამდენიმე ფაქტობრივი მონაცემი. პირველი, რომ 2017 წელს საქართველოს მთავრობამ უკვე 76 მილიონით ნაკლები დახარჯა საჯარო სამსახურში შრომის ანაზღაურებაზე და ადასტურებს ისიც, რომ 2018 წელს 18 წლის ბიუჯეტის პროექტს თუ ჩავხედავთ, იქ ჩანს, რომ მთავრობის მიმდინარე ხარჯები 1.9%-ით არის შემცირებული. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ბიუროკრატიის შემცირება, მმართველობის გაუმჯობესება, შიდა კოორდინაციის უზრუნველყოფა, ნაკლები ზომის მთავრობა და უფრო მეტი კერძო სექტორი, უფრო მეტი კაპიტალი, უფრო მეტი სამოქალაქო სექტორი. ეს არის არსი. არის თუ არა გარკვეული კორექტირება მოსალოდნელი? რა შეეხება კორექტირებას, იმიტომ არსებობს მთავრობისა და პარლამენტის დისკუსიის ფორმატი, იმიტომ შემოდის ეს ყველაფერი პარლამენტში განხილვისათვის, რომ ბუნებრივია ჩვენ თითოეულ ამ ცვლილებაზე გვექნება დეტალური საქმიანი დიალოგი, ეხება ეს სამინისტროების გაერთიანებას, თქვა ენერგეტიკის სამინისტრო, იცით რომ ეკონომიკას უერთდება, გარემო სოფელს უერთდება, სპორტი, კულტურას და ასე შემდეგ. ამ ცვლილებებზე სათითაოდ კომიტეტების მიხედვით, რა თქმა უნდა, ჩვენ გვექნება ძალიან დეტალური განხილვა, მაგრამ თვითონ იდეას, რომ ადმინისტრაციის შემცირება მოხდეს, მე პირადად უმრავლესობის სახელით გეუბნებით, რომ ვეთანხმებით და ასევე მიმაჩნია, რომ პრემიერ-მინისტრმა ამით რეალურად თქვა ხალხის სათქმელი, იმიტომ რომ ხალხის დაკვეთა არის სწორედ ის, რომ შემცირდეს სახელმწიფო ადმინისტრაციის მოცულობა და მეტი რესურსები დარჩეს კერძო სექტორს, ბიზნესს და სამოქალაქო საზოგადოებას. და ბოლო კომენტარი, მე ვფიქრობ, რომ ეს ცვლილებები განამტკიცებს საქართველოს ევროპულ კურსს, იმიტომ რომ ევროპის წარმატებულმა ქვეყნებმა სწორედ ეს გააკეთეს წლების წინ, განამტკიცებს საქართველოს ეკონომიკური განვითარების ტემპებს და განამტკიცებს ასევე ჩვენი ქვეყნის საინვესტიციო იმიჯს, იმიტომ რომ ნაკლები ფულით თუ იმართება ქვეყანა, რა თქმა უნდა, ინვესტორისთვის ეს არის მიმზიდველი, სადაც ბიუროკრატია არის ნაკლები. უსაფრთხოებაზე მე დარწმუნებული ვარ, რომ როგორც კანონმდებლობაში ჩვენ არანაირი კომპრომისი არ გავაკეთეთ მიმდინარე წელს, ასევე მისი იმპლემენტაციის თვალსაზრისით არანაირი კომპრომისი არ მოხდება. საქართველოს უსაფრთხოება მხოლოდ და მხოლოდ გაძლიერდება, ეს ეთყობა უსაფრთხოების სამსახურის მუშაობასაც და ეს ეთყობა თავდაცვის სამინისტროს პოლიტიკასაც. თავდაცვის სამინისტროსაც აქვს ძალიან ძლიერი კონცეფცია და კურსი აღებული, ეს არის ტერიტორიული თავდაცვის გაძლიერება და ეს არის საქართველოს მონაწილეობის გაზრდა საერთაშორისო ძალისხმევაში, სადაც მათ შორის, რა თქმა უნდა, ტერორისტულ საფრთხეებთან ბრძოლაც შედის. ძალიან დიდი მადლობა ბატონო არჩილ, ძალიან დიდი მადლობა ძალიან საინტერესო შეკითხვებისთვის. თქვენ უყურებდით აქტუალურ თემას.